Да, эксесеби го руставшиц, цире маграм майнс, тамар шарикадзе ашукебда ам калакши мимдинаре процессебс да дгис болос рахтеба, тамар гисмент. Მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ფაქტი ინციდენტების შესახებ რუსთავში ნამდვილად დაფიქსირდა, შეიძლება ითქვას, რომ ამ ქალაქში არჩევნები ნამდვილად მშვიდ ვითარებაში ჩატარდა. თუმცა ადგილი ჰქონდა რამდენიმე შემთხვევაც, მაგალითისთვის რუსთავში შუქის ჩაქრობის ფაქტს. როგორც ჩვენ ვიცით, რუსთავში ხუთ საარჩევნო უბანზე შუქი რამდენიმე წუთით გაითიშა, თუმცა როგორც განმარტეს, ეს არ გამხდარა მიზეზი იმისა, რომ ხმის მიცემის პროცედურა შეწყვეტილიყო, რადგან უბანზე ჯერ კიდევ დღის შუქი შედიოდა. თუმცა მას შემდეგ, რაც ადგილზე გამო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აქ ხმის მიცემის პროცედურა გაჩერდა, რადგან აქ იყო უკვე სიტყვიერი დაპირისპირება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებსა და კომისიის თავმჯდომარეს შორის. ისინი სთხოვდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, რომ დაეტოვებინათ ტერიტორია იმის გამო, რომ გაეგრძელებინათ მშვიდ ვითარებაში ინფორმაცია. კადრებს, რომელსაც ახლა მაყურებელი კადრში ხედავს, ამ კადრებში ჩანს დიმიტრი შაშკიდი, რომელიც იმყოფებოდა საარჩევნო უბნებზე და თავადაც იღებდა მონაწილეობას ამ სიტყვიერ გარჩევებში. Დღეს ჩვენ მოვახერხეთ დიმიტრი შაშკინის ჩაწერა, კითხეთ მას ის, რას აკეთებს რუსთავში და რატომ დადის საარჩევნო უბნებზე, რაზეც მან განგვიმარტა, რომ ის არის ერთ-ერთი დამკვირვებელი და მას აქვს უფლება იაროს ყველა საარჩევნო უბანზე და რომ არ იყოს ეს ფაქტიც. მან გვითხრა, რომ ის არის დავით კირკიტაძის მეგობარი და ის მის მეგობარს ეხმარება საარჩევნო პროცესების ჩატარებაში. რაც შეეხება კიდევ ერთ ინფორმაციას, ქართული ოცნების მიერ გაჟღერებული ინფორმაციით, რუსთავში იმყოფება ვანო მერაბიშვილი. ეს ინფორმაცია დღეს ჩვენს დაგვიდასტურეს, თუმცა ჩვენ თავად ვერ ვნახეთ ვანო მერაბიშვილი საკუთარი თვალით და ვკითხეთ დიმიტრი შაშკინს, იმყოფება თუ არა მასთან ერთად ვანო მერაბიშვილი და რას აკეთებს იქ ქალაქ რუსთავში. თუმცა დიმიტრი შაშკინმა თქვა, რომ მას ვანო მერაბიშვილი რუსთავში არ უნახავს და დაგვპირდა, რომ ცოტა ცინიკურადაც, რომ თუ მას ნახავს, გადასცემს ჩვენს კითხვას. Телевизия, გამოვიდეს და გადავწყვეტ. შეაჩერებენ ეს უბანი. ტელევიზია, გამოვიდეს და გადავწყვეტ. ჩვენ ჩემურჯანდი, ჩვენ ჩემურჯანდი. ეს უბანი ჩვენია. აჩერებს. ძენი ჩაირთოს და ის. იქითა თქვენია, რა თქმა უნდა. მე ვარ ქალაქში იმისთვის, რომ ჩვენი ორგანიზაცია აკვირდება არჩევნებს. მე პირადად ვარ ქალაქში, იმიტომ რომ ვეხმარები ჩემ მეგობარ დათო კირკიტაძის მის შტაბში. აჩერის საარჩევნო უბნებზეც დაკითხა. როგორც მე თვალყურეს, მაქვს ეგეთივე უფლება, როგორც აქვს ქართული ოცნების თვარწვდები ერთ 60 ორგანიზაციას. ჩემი პროვოკაცია არის იმაში, რომ შაშკინი რუსთავში ჩამოვიდა, შუქი ჩააქრეს უბნებზე. მე ჩავაქრე, ხო? რაღაც ახალი მოიგონა. მაგრამ ანუ მერავიშვილიც აქ იმყოფება ერთად. ხედავთ ვანოს აქ? არა, შეიძლება აქ არ არის, მაგრამ სხვა ოფისში შეიძლება. ბატონ ვანოს კითხეთ. სად იმყოფება? აი მეც რომ ნახავ, მეც კითხავ სად არის. დიმიტრი შაშკინი ჩემი მეგობარია და ბუნებრივად ჩემ ხარდასაჭერად არის რუსთავში. არაფერი ახალი რუსთავში. ქართული ოცნება თავის მავნე ტრადიციას არ ღალატობს. მე მადლობელი ვარ მაინც იმ ადამიანებს, ვინც მოვიდნენ საარჩევნო უბნებზე, გააკეთეს არჩევანი. მიუხედავად რამდენიმე ინციდენტის და რუსთავში ქართული ოცნების კანდიდატმა მიმდინარე საარჩევნო პროცესი მაინც დადებითად შეაფასა, მან თქვა, რომ მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ წინა საარჩევნოთ მათი ამომრჩეველი ყოფილიყო მობილიზებული და მათთვის მიეწოდებინათ ინფორმაცია, თუ რას გეგმავენ ისინი გამარჯვების შემთხვევაში. ნინო ლაცაბიძემ განაცხადა, რომ სწორედ იმ ფონზე, როდესაც ნაციონალური მოძრაობა დარწმუნდა, რომ ისინი რუსთავში აგებდნენ, სწორედ ამის შემდეგ დაიწყეს მათ ქალაქში პროვოკაცია.
ენჩისკრის დღეს გააკეთეს სრული მობილიზება ქალაქში. არ ქონიათ საარჩევნო კამპანია, არ ხდებოდნენ მოსახლეობას, არ ქონიათ გეგმები და პერსპექტივაზე არ საუბრობდნენ, როგორ შეიძლება ქალაქი განვითარდეს. თუმცა, როდესაც დადგა ენჩისკრის დღე, ყველა მობილიზდა რუსთავში. Ამას ერთი მიზანი აქვს, რომ შემოიტანონ უფრო მეტი დაპირისპირება ქალაქში და მათი დღის წესრიგი სწორედ ემსახურება იმას, რომ რაც შეიძლება მეტი კონფლიქტური სიტუაცია შექმნან უბანზე. რასაც ჩვენ არ დაუშვებთ. Мы შემიძლია გითხრათ 5 საათის მონაცემები, რომ სულ რუსთავში საარჩევნო უბნებზე გამოცხადდა ამ მომრჩეველთა 34%. Ჩვენ ველოდებით საალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განცხადებას, თუ რამდენი ამ მომრჩეველი მივიდა საბოლოო ჯამში 8 საათისთვის უბნებზე. Რაც შეეხება მისი შეფასებით, ის ამბობს, რომ მათთან დიდ დარღვევებზე საჩივრები არ შესულა.